ზოგჯერ ჩვენი შინაგანი ორგანოების გარშემო ვითარდება ბევრი ცხიმი და პირდაპირ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ თირკმელები ზის ცხიმში მაგალითად, ან ღვიძლი, ან პანკრეასი და ასე შინაგანი ორგანოები და მის გარშემო ბევრი ცხიმი. ეს არ არის ნორმა. მცირე ცხიმი შესაძლებელია შინაგანი ორგანოების გარშემო, მაგრამ როცა ის ჭარბად არის საზიანო და ყველაზე საზიანო ცხიმის ფორმაა. თუ ცხიმი ძალიან ბევრია, შინაგან ორგანოებშიც შეიძლება შევიდეს, მაგალითად ღვიძლში და ღვიძლის უჯრედები დააზიანოს და დროთა განმავლობაში მთლიანად ღვიძლი დააზიანოს. და ასე, მდებარეობის მიხედვით, სად არის ცხიმი, სხვა სახელები აქვს. მაგალითად, შინაგანი ორგანოების გარშემო რომ ცხიმი ვითარდება, მაგას ეძახიან ვისცერალურ ცხიმს, ან შინაგან ცხიმს, ან აბდომინალურ ცხიმს, ან მუცლის ცხიმს, ერთი და იგივეებია ესენი ყველა. მეორე სახის ცხიმი, ყველაზე მეტი რაც გვაქვს, ეს არის კანქვეშა ცხიმი. კანქვეშა ცხიმი რა არის? რისი ხელით აღებაც შეგიძლია, ნებისმიერ ადგილას რო უჩქმიტო, მოკლედ ადამიანს და ხელზე რაც მოყვება, ეგ არის კანქვეშა ცხიმი. კანქვეშა ცხიმს ვხედავთ. კანქვეშა ცხიმი როცა ბევრი აქვს ადამიანს, ემჩნევა ეგრევე პუტკუნაა. და მესამე სახის ცხიმიც გვაქვს. მესამე სახის ცხიმს ეძახიან ექტოპიურ ცხიმს. ექტოპიური ცხიმი ნიშნავს, როცა ის ცხიმი ვითარდება იქ, სადაც ნორმაში ან არ უნდა იყოს, ან ძალიან ცოტა უნდა იყოს. მაგალითად ღვიძლში ცხიმი არ უნდა იყოს, მაგრამ თუ ღვიძლის გაცხიმოვნება ხდება, მაშინ ის ცხიმი, რომელიც ღვიძლში აზიანებს ღვიძლს და ამას ექტოპიურ ცხიმს ეძახიან. ან ზოგ შემთხვევაში კუნთებში ხდება ხოლმე. და ეგეც პრობლემაა. და თუ არ ჩანს ეს მუცლის ცხიმი გარედან, როგორ უნდა შევამჩნიოთ, როგორ უნდა მივხვდეთ, იმიტომ რომ ეგ ხო შინაგან ორგანოების გარშემოა და ეგ ხომ ასე კანით ვერ ავწერთ, ვერ ნახავთ. ყველაზე კარგი საშუალება, რითიც შეიძლება მიხვდეს ადამიანი, რომ მუცლის ცხიმები მეტი აქვს, არის წელის გარშემოწერილობის გაზომვა. წელის გარშემოწერილობა კაცების შემთხვევაში თუ 102 სანტიმეტრზე მეტია და ქალების შემთხვევაში თუ 88-ზე მეტია, მაშინ მიიჩნევა, რომ ეს პრობლემაა და მიიჩნევა, რომ ასეთ ადამიანს შინაგანი ცხიმი, ანუ ვისცერალური ცხიმი აქვს ჭარბი. და მეორე გზა, მარტივი გზა არის, რომ შეხედავ ადამიანს, მოკლედ მუცელი თუ მრგვალი აქვს და ცოტა მკვრივი და მრგვალი, მაღალი ალბათობით ვისცერალური ცხიმის გამო აქვს ის. განსაკუთრებით მაშინ თუ ადამიანი თვითონ არ არის, რო თქვა, რომ მაგალითად გამხდარია, ეს უფრო გამხდარი მოგეჩვენება, ვიდრე მსუქანი. ვერ იტყვი, რომ ესეთი ადამიანი მსუქანია, მაგრამ მუცელი აქვს. და ეს პრობლემა აქვს თითქმის ყველას. ეს პრობლემა აქვს ადამიანებს განსაკუთრებით 40 წლის ზევით. ხომ შეიძლება ვთქვათ, რომ რაც გვიშავებს ეს მუცლის ცხიმი, იყოს თავისთვის, რატოა პრობლემა, რატო ვსაუბრობთ? საქმე იმაშია, რომ ეს არის აქტიური. აქტიური რას ნიშნავს? აქტიური ნიშნავს, რომ ერთი ანთების მედიატორებს გამოიმუშავებს და მთელ ორგანიზმში ანთების სიგნალს იძლევა. ანუ ორგანიზმში იწვევს ანთებას, ქრონიკულ დაბალი დონის ანთებას. დაახლოებით ისე, რომ შენ გქონდეს ქალაქი და მუდმივად ვიღაცა დაბალი დონით ცეცხლს აჩენდეს ხანიკ, ხო? შეიძლება იმ მომენტში შენ შეგიძლია იმის ჩაქრობა, იმიტომ რომ სუსტია ეს ცეცხლი, მაგრამ დროთა განმავლობაში ისეთ მნიშვნელოვან რამებს დაწვავს ეს ცეცხლი, რომ შედეგი გექნება ცუდი. ასევეა აქაც, რომ კი 1 წელი, 2 წელი და თუნდაც 20 წელი შეიძლება ორგანიზმმა გაუძლოს ამას, მაგრამ ბოლოში ეს ანთება არასასურველ შედეგებს იძლევა, განსაკუთრებით ინსულინის რეცეპტორებს ურტყავს, მათ მგრძნობელობას ამცირებს და ადამიანს დიაბეტი ემართება. სხვა პრობლემებიც აქვს. მაგალითად, ასეთი ცხიმი მოქმედებს ტესტოსტერონზე. ტესტოსტერონის დონეს ამცირებს კაცებში. ტესტოსტერონის დონის შემცირება ნიშნავს, რომ კაცს ნაკლები ენერგია აქვს, ნაკლები კუნთების მასა აქვს, ნაკლები მოტივაცია აქვს, სისუსტე აქვს. ქალებზეც მოქმედებს ჰორმონალურად. ქალებზე პირდაპირ ტესტოსტერონის დონეზე არ მოქმედებს, რა თქმა უნდა, რადგან ქალებს ისედაც ძალიან დაბალი აქვს ტესტოსტერონი, მაგრამ ჰორმონულ დისრეგულაციას იწვევს, ანუ ჰორმონული ბალანსი იცვლება და ქალებშიც აქვს დაახლოებით ასეთი სიმპტომები. და მეტიც და მადის გაძლიერებასაც იწვევს ეს შინაგანი ცხიმი, რადგან ლეპტინის და გრელინის დონეზე მოქმედებს და მათ ბალანსს ცვლის და ესეც პრობლემაა ორგანიზმისთვის. ადამიანი მეტს ჭამს, მეტს რო ჭამს, მერე ისევ შინაგანი ცხიმი უძლიერდება, რადგან
როცა ინსულინის რეცეპტორები კარგად არ მუშაობს, ბევრი ინსულინი გამოიყოფა. ბევრი ინსულინი რო გამოიყოფა, ორგანიზმს გადააწყობს, რომ მეტი და მეტი მუცლის ცხიმი დაგროვდეს და რაც უფრო მეტი მუცლის ცხიმი დაგროვდება და თან ადამიანს მეტი მადა ექნება, კიდევ უფრო მეტი მუცლის ცხიმი დაგროვდება და მის მიერ გამოწვეული ზარალი უფრო მეტი იქნება. მანკიერი წრე იკვრება და ეს მანკიერი წრე სადღაც უნდა გაწყდეს და როგორ გაწყდეს? აი ამაზე იქნება დღევანდელი ჩვენი საუბარი. 10 პრაქტიკული ხერხია, რომელთაც შეიძლება რომ მუცლის ცხიმი მნიშვნელოვნად შემცირდეს. მე-10-დან დავიწყებ და რაც უფრო ქვევით ჩავდივართ, უფრო მნიშვნელოვანი და უფრო წონიანი ხდება. ამიტომ ვისაც გაინტერესებთ, დარჩით ბოლომდე და მე-10 არის ალკოჰოლის შემცირება ან საერთოდ ამოღება. ერთი რომ ალკოჰოლი შეიცავს კალორიებს და გაგიგიათ ალბათ რომ ამბობენ რომ აი ლუდს სვავებს და ლუდის მუცელს რო ეძახიან მერე. ანუ რა ადამიანები ლიტრობით სვავენ ზოგი ამ ლუდს და რა თქმა უნდა შინაგანი ცხიმის განვითარებას იწვევს და ხელს უწყობს და ნებისმიერი სახის ალკოჰოლი მით უმეტეს ბევრი მეტიც ძილის პრობლემებს იწვევს და ტესტოსტერონის პრობლემასაც იწვევს. ან ტესტოსტერონის დონეს ამცირებს კაცებში და ეგეც დამატებითი პრობლემაა, რადგან 30 წლიდან კაცებს ისედაც უმცირდება ტესტოსტერონი, სასმელთან ერთად კიდევ უფრო მცირდება მისი დონე და შესაბამისად კუნთები განილევა, ენერგია არ აქვს, სისუსტე აქვს, მოტივაციობა აქვს და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი ქალებზეც ვრცელდება, რა თქმა უნდა. ანუ ქალებს ტესტოსტერონის გავლენა არ არის ესეთი უზარმაზარი ქალების შემთხვევაში, მაგრამ ჯამში ალკოჰოლის უარყოფითი ეფექტები ქალებზეც ვრცელდება. მე-9 ყველაზე მნიშვნელოვანი არის ძილი. ძილი რატომ? როცა ადამიანს აკლია ძილი, სტრესული ჰორმონი გამოიყოფა კორტიზოლი. კორტიზოლის მაღალი დონე პირდაპირ კავშირშია გაძლიერებულ მადასთან და ინსულინის მგრძნობელობის შემცირებასთან. ამიტომ ადამიანს უნდა ეძინოს 7-8 საათი. ნუ იდეალურია 8 საათი და ქვედა მინიმუმი არის 6. ანუ 6 მაინც უნდა ეძინოს. 800 სურველია. მერვე რისი გაკეთება შესაძლებელი არის დღეში 8000 ნაბიჯის გავლა. ნაბიჯების მთლელები ძალიან თითქმის ყველას აქვს და ან თუ არა და არ ღირსვილი ან ტელეფონებშია ჩაშენებული და შეგიძლიათ გამოიყენოთ და 8000 ნაბიჯი მაინც რომ გაიაროთ დღის განმავლობაში. რატომ? 8000 ნაბიჯი დაახლოებით არის 300 კალორია და 300 კალორიას დაწვავ ინსულინის მგრძნობელობას გაუმჯობესებ, რადგან კუნთები აქტიურად მოიხმარენ ამ დროს გლუკოზას და ინსულინის მგრძნობელობა უმჯობესდება, როცა დადიხარ. სიარული არ იწვევს გაძლიერებულ მადას. ზოგი ადამიანი მაგალითად თუ დარბის იტყვის რომ მე ძალიან მშივდება, მაგრამ ადამიანი ვინც დადის, იმას მადა არ უძლიერდება, ამიტომ ზოგი ადამიანისთვის სიარული ბევრად უფრო მისაღებია. ამიტომ მიზნად რომ დაისახოთ 8000 ნაბიჯი დღეში როგორც მინიმუმ, რაც მეტი მით უკეთესი. რაც მეტი მით უკეთესი არ გულისხმობ 18000 ნაბიჯს ზევით, 18000-ზე მეტ სარგებელი უკვე დიდი აღარ მოაქვს და პირიქით რისკი უფრო მაღალი შეიძლება იყოს სახსრების დაზიანების. ამიტომ უსასრულოდ სიარულიც არ არის კარგი. 8-ზე მეტი და 8-დან სადღაც 12, 13, 14-მდე მიიჩნევა რომ არის ოპტიმალური დიაპაზონი. მერე უკვე რისკებიც იზრდება. და უხეშავთ რო ვთქვათ, აი რამდენია ეს ოპტიმალური სიარულის ოდენობა, ვისაც ვთქვათ ნაბიჯების მთლელი გამოყენება არ უნდა ან არ შეუძლია. უხეშად არის 5 კილომეტრი, მაგრამ 5-6 კილომეტრი დღის განმავლობაში რომ ადამიანმა იაროს. მე-7 მეთოდი არის საკვები ბოჭკოვანის მიღება. საკვები ბოჭკოვანის მიღება ყოველ დღე. რეკომენდირებულია რომ დაახლოებით 30-35 გრამი საკვები ბოჭკო მიიღოს ადამიანმა. საკვები ბოჭკოს ძირითადი წყაროებია შვრია მაგალითად ხილი და ბოსტნეული ვაშლი მსხალი და თითქმის ნებისმიერი ხილი, მათ შორის კენკრონებიც, ლობიო და თხილეული მნიშვნელოვანია. ბანანი მწვანე დიდი რაოდენობით შეიცავს, თუმცა მწვანეა ბოჭკოვანს, საკვები ხსნად ბოჭკოს, რომელიც კიდე სასურველია დამატებით და სასარგებლოა. ამიტომ რაც შეიძლება მეტი ხილი ბოსტნეული და სრულმარცვლოვანი მარცვლეულობა და თხილეულობა უნდა დანერგოს ადამიანმა, რათა ბოჭკოვანის მიღება გაზარდოს. ბოჭკოვანი რატომაა აუცილებელი? იმიტომ რომ ერთი გლუკოზის შეწოვას უშლის ხელს, გლუკოზის შეწოვას რომ უშლის ხელს, ეს ნიშნავს რომ
გლუკოზა სისხლში არ მოიმატებს, თუ გლუკოზა არ მოიმატებს, ინსულინიც არ მოიმატებს, თუ ინსულინი არ მოიმატებს, მუცლის ცხიმების დაგროვებას ეს ხელს შეუშლის. მეორე მნიშვნელოვანია, რომ ეს ბოჭკოვანი ქოლესტერინის დონის შემცირებას ეხმარება და ქოლესტერინი კიდე სისხლძარღვებზე რო რჩება ეგ არის და ათეროსკლეროზს რომ იწვევს და ათეროსკლეროზის რისკი მცირდება და მესამე მნიშვნელოვანი ბოჭკოვანს რაც მოაქვს სარგებელი არის რომ განსაკუთრებით ხსნადი ბოჭკო რომელიც შვრიაშია, რომელიც ვაშლშია და რომელიც მწვანე ბანანშია მოქმედებს როგორც პრებიოტიკები, სასარგებლო ბაქტერიებს ამრავლებს ჩვენ ორგანიზმში და იმუნიტეტს აძლიერებს, რადგან ჩვენი იმუნური სისტემის ძალიან დიდი ნაწილი ნაწლავებშია განთავსებული და ნაწლავების მიმდებარედ. ამიტომ პრებიოტიკის მიღებას აი ამ საკვები ბოჭკოს სახით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველ დღე. მეექვსე რისი გაკეთებაც შეიძლება არის ცილების მიღება. ცილების მიღება რაც შეიძლება მეტი. ცილების მიღებაში გულისხმობთ ქათმის ხორცს, ფილეს, ინდაურის ხორცს, თხილეულობას, პარკოსნებს, ლობიოს, ოსპს და ასეთ პარკოსნებს, რომლებიც დიდი რაოდენობით შეიცავენ ცილებს და სასურველია რომ იყოს ყოველ დღე, რადგან ესეთი ცილები ნაკლოვანებას დიდხანს იწვევენ, არ შევდება ადამიანს ან ნაკლებად შევდება. გლუკოზის დონეზე პრაქტიკულად არ მოქმედებენ პირიქით, ან თუ რამეს მეაყოლებ, ცოტა გლუკოზა მოიმატებს იმის გამო და არა ცილის გამო, ან ცილა არ მოქმედებს გლუკოზის დონეზე, პრაქტიკულად არ მოქმედებს მოკლედ და ინსულინის მდგომარეობასაც აუმჯობესებს და რაც მე ცილას შეჭამ ორგანიზმი უფრო აქტიურია, რადგან ამ ცილის მონელებას თვითონ ამ ცილის კალორიულობის დაახლოებით 20% ჭირდება და თვითონ კალორიებს იღებ, მაგრამ ამ კალორიების ნაწილს მის მონელებაში წვალ და ეს ცილას ყველაზე გამოკვეთილად ახასიათებს და წონაში კლებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის ცილა. ზოგი ადამიანისთვის პრაქტიკულია პროტეინის ფხვნილები, მაგალითად, პროტეინის ფხვნილს ყრიან ხოლმე დილით თქვა საუდმეში და შემდეგ ესე ამ ფორმით იღებენ. ანუ ცილის მიღება ერთ-ერთი ყველაზე საყრდენია, რაზეც დგას წონაში კლებაც და მუცლის ცხიმების შემცირებაც. მეხუთე არის საკვების კომბინირება. საკვების pairing-საც ეძახიან, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ხომ ვიცით ჯანსაღი და არაჯანსაღი საკვები, რომელია ჯანსაღი, რომელია არაჯანსაღი. მარტივად დახარისხება არის ასეთი, რომ რაც შაქრიანია, არაჯანსაღია, რაც უშაქროა, შედარებით ჯანსაღია. შედარებით. რაც შაქრიანია, რაც შაქრებს შეიცავს, რაც მარტივ ნახშირწყლებს შეიცავს, მაგალითად თეთრი პური და საცხობის პროდუქტები, მაგალითად ბურგერები და ბურგერის ბანები, ან გამომცხარი რაც არის ნებისმიერ რამე, ან პასკები, ამ ფუნთუშები, ყველაფერი შეიცავს დიდი რაოდენობის შაქრებს და ყველაფერი ძალიან არაჯანსაღია და აქეთ ამ მხრიდან რაც ვიცით რომ ჯანსაღია, მაგალითად ბოჭკოვანი შეიცავს დიდი რაოდენობით, მაგალითად ცილებს შეიცავს დიდი რაოდენობით ხორცი, ამიტომ არეკომენდირებული რომ ეს საკვები რომ მაგალითად თეთრი პური და ხორცი ჯობია რომ ერთად ჭამო, ვიდრე პური ცალკე და ხორცი ცალკე, რადგან აი ეს ხორცი ხელს შეუშლის იმ ნახშირწყლების შეწოვას და გლუკოზის სპაიკებს ხელს შეუშლის და მაღალ გლუკოზას სისხლში ხელს შეუშლის და დაეხმარება ორგანიზმს ინსულინის გრძნობელობის შენარჩუნებაში და ინსულინის სპაიკები რო არ იქნება, ინსულინი რომ არ ავაზევით, მუცლის ცხიმებიც არ დაგროვდება და ფიზიკური აქტივობით მით უმეტეს დაიწვება. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაწყვილებას. თუ ისეთ რაღაცას ჭამ, რაც ძალიან ტკბილია, თხილი მიაყოლე ცოტა. თხილეულობას კიდე თავისი პრობლემა ის აქვს, რომ მაღალკალორიულია, მაგრამ იმას რომ მხოლოდ გლუკოზა მიიღო და მხოლოდ შაქარი მიიღო, მაგას ჯობია რომ დააწყვილო თხილთან. ასევე არის ფაფები, მაგალითად თუ კი რაღაცა ტკბილ ფაფას, იქ სელის ან ჩიას თესლი გაურიოს ადამიანმა. ეგეც, ანუ ამ დაწყვილებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის და განსაკუთრებით გლუკოზისთვის. ეს გლუკოზაზე დგას პრინციპში ყველაფერი, ანუ გლუკოზა თუ მოწესრიგებულია, ორგანიზმის ძალიან დიდი პროცენტი მოწესრიგებულია თუ არ ჩავთვლით რამე გენეტიკურ პრობლემას ადამიანს რაც შეიძლება ქონდეს. და მეოთხე არის ავარჩიოთ დაბალი გლიკემიის ინდექსის მქონე საკვები. გლიკემიის ინდექსი რა არის ახლა? ჩვენ როცა ვჭამთ საკვებს, როგორც თქვი, ყველაფერი დგას გლუკოზაზე, რადგან საკვების ძალიან დიდი რაოდენობა ნახშირწყლების და ჩვენი საკვების 70% ზოგ შემთხვევაში მეტიც არის ნახშირწყლები
ეს ნახშირწყლები შეიძლება როგორც გლუკოზად. ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება ნაკლებად აიწიოს გლუკოზა მზევით, რადგან რაც შეიძლება ნაკლები ინსულინი წარმოიქმნას და რომ ინსულინ რეზისტენტობა არ განვითარდეს და მუცლის ცხიმებიც რომ არ განვითარდეს. დაყოფილი არის კატეგორიებად საკვები. 0-დან 100-მდე ფასდება. მაგალითად, საკვებს რომელიც საერთოდ არ შეიცავს ნახშირწყალს, მის გლიკემიური ინდექსი იქნება 0, მაგალითად თქვათ წყალი. კალორიაც არ აქვს წყალს, მაგრამ პირობითად ვამბობ. მისი გლიკემიური ინდექსი არის 0 და ცარიელი გლუკოზა, მისი გლიკემიური ინდექსი არის 100. ანუ აღებულია ეს ორი პოლუსი, რომელიც ერთის მხრივ 0-დან 100-მდე. რაც მეტია გლიკემიური ინდექსი, მით უფრო ცუდია. რაც უფრო დაბალი აქვს, მით უფრო კარგია. 50 არის ხოლმე გამყოფი. 50 ქვევით ამბობენ, რომ შედარებით კარგია, 50 ზევით ამბობენ, რომ შედარებით ცუდია. მაგრამ არის ძალიან ცუდი და ძალიან კარგიც, ხო? მაგალითად, ანუ 40-ის ქვევით თუ არის უკვე ძალიან კარგია გლიკემიური ინდექსი და 70 ზევით თუ არის ძალიან ცუდია. მაგალითად, თეთრი პური ძალიან ცუდია, იმიტომ რომ 70 ზევით არის, როგორც წესი. მეორეს მხრივ, მაგალითად, ქერი პირდაპირ რომ მოხარშო და შეჭამოს ადამიანმა, ან კიდე სხვა მარცვლეულებიც, მათი უმეტესად გლიკემიური ინდექსი დაბალია, 50 ქვევითაა, ან 50-ია ზოგიერთი, მაგრამ აი ქერი რო ვახსენე, მისი მაგალითად ძალიან დაბალია. თხილეულობის გლიკემიური ინდექსი ძალიან დაბალია, ხორცის გლიკემიურობის ინდექსი ძალიან დაბალია და თუ არ მიაყოლებს ადამიანს, საერთოდ პრაქტიკულად არ მოქმედებს ეგენი გლუკოზის დონეზე. და 0-თან ძალიან ახლოსაა მოკლედ. და ასე, ანუ რაც უფრო ცილოვანია და ცხიმოვანია საკვები, მოკლედ მისი გლიკემიური ინდექსი არის ძალიან დაბალი და რაც მეტ ნახშირწყლებს შეიცავს, მისი გლიკემიური ინდექსი არის მაღალი. ამით შესაძლებელია დიფერენცირება და დაბალი რასაც აქვს გლიკემიური ინდექსი, იმას უნდა მივეძალოთ, მეტი მივიღოთ, იგივე თხილეულობა, სრულმარცვლოვანი მარცვლეული, ლობიო და პარკოსნები ზოგადად, ოსპი, ქინოა და ასე სხვა მარცვლები ოღონდ სრულმარცვლოვანი აუცილებლად, მაგათ შედარებით დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს და ასევე ცოცხალ ხილს და ბოსტნეულს, ხო, ნუ კარტოფილია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამონაკლისი, რომელსაც ძალიან მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, განსაკუთრებით დაჭყლეტილს, განსაკუთრებით ფაფასავით რომ არის მოკლედ, ძალიან მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს მას. ამიტომ არ არის სასურველი კარტოფილი, თუ შეიძლება ადამიანმა თავი შეიკავოს, ჯობია, იმიტომ რომ 80 ზევით აქვს გლიკემიური ინდექსი, განსაკუთრებით დაჭყლეტილსა, თქვათ, აი კარტოფილიან ღვეძელებში, რასაც იყენებენ და უმაღლესი გლიკემიური ინდექსი აქვს მას. თეთრი ფქვილი, თეთრი პური და დამატებით კარტოფილი, რაც ძალიან არასასურველია. ნუ მაინც უნდა ადამიანს კარტოფილი ჯობია რომ მოხარშოს, გააციოს და ისე ჭამოს. მაგას ნაკლები გლიკემიური ინდექსი აქვს შედარებით. მაგრამ მაინც ჯამში დიდად სასურველი არა. და მესამე არის ზუსტად ეგ, რომ ავირიდოთ მაქსიმალურად მაღალი გლიკემიური ინდექსის მქონე საკვები და ეგეთია შაქრიანი, ნებისმიერი შაქრიანი რამე, ნებისმიერი დაპაკეტებული შაქრიანები, რაც არის გლიკემიური ინდექსი ძალიან მაღალი ექნება, ერთჯერადი სუპები გლიკემიური ინდექსი მაღალი აქვს, პური და საცხობის ნებისმიერი პროდუქტი გლიკემიური ინდექსი ძალიან მაღალი აქვს, ერთ-ერთი უმაღლესები აქვს მოკლედ მაგათ და მაქსიმალურად მათი არიდება თავიდან, იმიტომ კაი რომ აი გლუკოზის სპაიკებს არ გამოიწვევს და ეგ და თავიდან ავიცილებთ აი მანკიერ წრეს. ეს მანკიერი წრე არის, რაც იწვევს ზუსტად მუცლის ცხიმების დაგროვებას. ანუ ვებრძვით შედეგს, როცა დაბალ გლიკემიურ საკვებს ჭამთ და უარს ვამბობთ მაღალ გლიკემიურ საკვებზე. და მეორე რჩევა არის ძალოვანი ვარჯიშები. ძალოვანი ვარჯიშები რა არის? ძალოვანი ვარჯიშები არის მაგალითად სიმძიმეების აწევა, მაგალითად ბუქნები, მაგალითად აზიდვები, მაგალითად აჯიმანიები, არ ვიცი ქართულად არის ქართული სახელია თუ არა, ეგეც არ ვიცი, მაგრამ რაც არის მოკლედ აი ესეთი ვარჯიშები არის ძალოვანი ვარჯიშები. ძალოვანი ვარჯიშები აქვს ძალიან დიდი პლუსი. ერთი რომ კუნთოვან სხეულს ავარჯიშებს და განსაკუთრებით დიდი კუნთების ჯგუფების ვარჯიშები, მაგალითად ბუქნები, აზიდვები, სიმძიმის აწევა და ასე ესეთი ვარჯიშები კუნთების მთლიან ჯგუფს აძლიერებს და იწვევს კუნთების ზრდას და ხელს უშლის კუნთების განლევას და კუნთების განლევა დაბერების ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი. ანუ თუ დაბერება ჩვენ გვინდა რომ ერთი სიტყვით ვთქვათ, ხო,
მექანიზმით რო თანიდებს, კუნთების განლევას ვიტყოდი მე პირადად, იმდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კუნთები რო განილევა, ყველაფერი მაგაზეა მე აგებული, ინსულინ რეზისტენტობა უარესდება, ადამიანის წონაში იმატეს, ენერგია აღარ აქვს, мотивация აღარ აქვს, სუსტია და ასე და ასე. მე სიბერის კასკადი მოდის. ამიტომ ანუ კუნთების შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია, ვარჯიშები ძალიან მნიშვნელოვანია და არ ჭირდება მაინც არც ზვირიანი რამე, არც ტრენაჟორები, არაფერი არ ჭირდება სახში იმას, რომ ბუქნები გააკეთო ან აზიდვები გააკეთო. უფასოა ეგ ყველაფერი. რა რეჟიმია საუკეთესო? საუკეთესო არის რომ კვირაში 3-ჯერ მაინც თუ შეძლებ რომ ივარჯიშო. 3-ჯერ თითო საათით. თუ ვერ შეძლებ 3-ჯერ თითო საათით, დღეში ნახევარი საათი მაგალითად კვირაში 6 დღე, 1 დღე შეიძლება დაისვენოს ადამიანმა. ძალიან მაღალი დატვირთვა რა თქმა უნდა თქვენს ძალებს მიღმა არ არის სასურველი, დატვირთვა უნდა გაიზარდოს ნელ-ნელა და ძალიან მარტივი რა არის? მარტივი არის ხოლმე მაგალითად ბუქნი ხო 8-15 გააკეთება რამდენი შეუძლია ადამიანს 3-4 მისვლა და თითო მისვლას შორის 1 წუთი დაისვენოს რომ ცხიმის წვა გაძლიერდეს. აი ეს არის მუღამი ესე ვთქვა ამ ვარჯიშების. რა თქმა უნდა ანუ მე რა ვარ ფიტნეს ინსტრუქტორი რომ დეტალებში ძალიან არ შევალ და ვერ შევალ ანუ რა დონეზეც მე მჭირდება იმ დონეზე მაგრამ პრინციპებია მთავარი. ანუ ეს პრინციპები და მე თქვენ რაც მოგეწონებათ და რაც დაგაინტერესებთ იმის მიხედვით შეგიძლიათ განავითაროთ. და ყველაზე მთავარი კიდე პირველი რასაც ნიშნავს მივანიჭებდი არის ფიზიკური აქტივობა, აერობული ვარჯიშები. აერობული ვარჯიშები უნიკალურია პრინციპში, უნივერსალურია, იმიტომ რომ ყველას შეუძლია თუ სიმძიმეების აწევა ყველას არ შეუძლია, ზოგ სახსრების პრობლემა აქვს. აერობული ვარჯიშები შეუძლია ყველას. აერობული ვარჯიშები დღეში 40 წუთი მაინც. ანუ ეს შეიძლება იყოს ჩქარნაბიჯი სიარული, სირბილი, ძუმძული, ველოსიპედით სიარული, ცურვა, ცეკვა, რაც მოგწონთ გესიამოვნებათ და გამოგდით ნებისმიერი რამე ფიზიკური აქტივობა. დღეში 40 წუთის განმავლობაში ანუ წვავს ცხიმებს მნიშვნელოვნად მეტაბოლიზმს აუმჯობესებს, აჩქარებს და ინსულინის მგრძნობელობას კიდე აუმჯობესებს კუნთებში. ანუ ყველაფერს აკეთებს რაც შეიძლება რომ მუცლის ცხიმების საწინააღმდეგოდ გაკეთდეს, ძალოვან ვარჯიშებთან ერთად, რადგან ძალოვანი ვარჯიშებიც დამატებით მეტაბოლიზმს აჩქარებს. ამიტომ თუ საშუალება აქვს ადამიანს რომ ძალოვან ვარჯიშებთან ერთად მოახერხოს, არის იდეალური. და ბონუსად რას ვიტყოდი? სტრესის შემცირებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სტრესის შემცირებისთვის იოგა, მედიტაცია, ან უბრალოდ შეიძლება სოციალური ურთიერთობები იყოს, საყვარელ ადამიანთან ურთიერთობა, ან მეგობრებთან და ან ოჯახის წევრებთან და ასე შემდეგ. ანუ სოციალური კონტაქტებიც მნიშვნელოვანია, სტრესის შემცირება მნიშვნელოვანია, რადგან სტრესი არის ერთ-ერთი რაც მადას აძლიერებს ზოგადად და ეგეც დიდი პრობლემაა. ხო, ეხლა ეს ჩანს ბევრი ეს ყველაფერი, მაგრამ შესრულება რეალისტურია, მეტიც შესაძლებელია, მთავარია დავიცვათ კონსისტენტობა, მთავარია მუდმივობის დაცვა და არა სრულყოფილების. არაა საჭირო სრულყოფილი იყო, ანუ გალაქტიონიც ვერ წერდა ყოველ დღე შედევრებს, მაგრამ წერდა ყოველთვის. ეს არის რომ ვეცადოთ ყოველთვის არ გამოგვივა საუკეთესოდ, მაგრამ გრძელ ვადაში შედეგი გვექნება. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ, მადლობა ინტერესისთვის.